საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ შიდა ტურიზმის განვითარების მიზნით აქტიური კამპანია „გაიცანი საქართველო“ წამოიწყო. დღევანდელ ტურს მაჭახელაში აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი მასპინძლობს. საფერავი ტიპის გადამღები ჯგუფი შეუერთდა ამ ღონისძიებას და მედიის სხვა წარმომადგენლებთან ერთად აქტიურად იწყებს პროექტის გაშუქებას. ჩვენ ვაფუძვით მაჭახელას ხეობაში, რომელიც გამირჩევა იმით, რომ ძალიან ახლოს არის ბათუმთან, შავიზღვისპირა ზოლთან და ასევე გამირჩევა იმით, რომ უნიკალურია თავისი ბუნებით, კულტურით, ტრადიციებით, კულინარიით. საქართველოში უცხოელი ტურისტების რაოდენობა ყოველთვიურად იზრდება და ჩვენ მივესალმებით, რომ ჩვენი კუთხის და ჩვენი რეგიონების ინტერესი იყოს მაღალი, როგორც უცხოელ ტურისტებში, ასევე ჩვენ თანამოქალაქეებში. აჭარაში დასვენება ყოველთვის ასოცირდება ზღვასთან, ზაფხულთან, ბუნებრივი პოტენციალი ბევრად უფრო დიდი აქვს რეგიონს. შესაბამისად, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ სეზონი გახანგრძლივდეს, შეიქმნას ახალი ტურისტული პროდუქტები. ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობთ. უკვე გვაქვს შექმნილი ისეთი ტურისტული პროდუქტები, როგორიც არის სოფლად ტურიზმი, ღვინის ტურიზმი. ამ მხარეში ადამიანის ცხოვრების კვალი გვიანდელი ბრინჯაოს ხანიდან მოდის. მე-17 საუკუნეში ოსმალთა ბატონობის დროს აჭარა და მათ შორის მაჭახელის ხეობაც ოსმალთა გავლენის ქვეშ მოექცა. დღეს მაჭახელის ერთი ნაწილი, ზემო მაჭახელი, კვლავ თურქეთის საზღვრებშია, ხოლო ქვემო მაჭახელი საქართველოს შემადგენლობაში. ისტორიული ბედუკოღმართობის გამო მაჭახელი გაიყო ორ ნაწილად 1921 წელს ყარსის ხელშეკრულების თანახმად. მისი ძალიან დიდი ნაწილი უზარმაზარი ტერიტორია და საუკეთესო ტერიტორია დღეს თურქეთში არის მოქცეული, ხოლო მისი ქვემო ნაწილი საქართველოში მდებარეობს. გადაღმაით თქვენ ახლა კადრში ხედავთ ისტორიულ სოფელს ხერთვის, რომელსაც დღეს თურქული სახელით ჯამილით მოიხსენიებენ. ის არის ზემო მაჭახლის ადმინისტრაციული ცენტრი, თუმცა თურქეთში მცხოვრებ ქართველები დასახლებულ რეგიონებში ყველაზე კარგად ქართული ენა, ქართული ცნობიერება, ქართული გვარსახლები და სოფლის სახელწოდებები თურქეთის მაჭახელშია შემორჩენილი. ისე ხეობა მიდის, ასეც ხეობა მიდის, იქაცაა სოფლები. აბა, 6 სოფელი ხომ ის არა მარტო ერთი, 6 სოფელია მაგას სულ და ყველა არ ჩანს, ძალიან ლამაზი სოფლებია. ქვაბი თავია, იგი მაღლა ნისლების ქვემოთ ქვაბი თავი ქვია. ჩემი მამიდა ცხოვრობდა იქ, ახლა აღარ ცხოვრობენ, სტამბოლში არიან. სარფიდან გადავდივართ და ნახულობ ნაცესავებს, აქედან არა, კარგად დადგება დრო, რომ აქედან დაუკავშირდებით ჩვენ. გვაქვს კარგი ურთიერთობა, კარგი მეზობლობა თურქეთთან და უნდა აქედანაც იყოს მისვლა, მოსვლა. მაჭახელის ხეობის სახელს უკავშირდება უნიკალური ქართული თოფის ისტორიაც. თოფი მზადდებოდა ადგილობრივი ოსტატების მიერ ხეობაში არსებულ სახელოსნოებში. ხეობის მემკვიდრეობით გადაცემის კულტურა მამიდან შვილზე დღემდეა შემორჩენილი. მაჭახელას თოფი გამოირჩეოდა განსაკუთრებული სიმყარით, სროლის დაბალი ხმით და საფანტის შორს მანძილზე სროლით. ქვის ლოდზე დავით წერეთლის სიტყვებია ამოტვიფრული: „პატარა მაჭახელი არის ცოცხალი ისტორია საქართველოსი“. ხეობის ისტორიას ზედა ჩხუტუნეთში მდებარე ეთნოგრაფიული მუზეუმი ინახავს. ის 1984 წელს დაარსდა და ყოფილ მეჩეთის შენობაშია განთავსებული. მუზეუმში ბოლო პერიოდში დამზადებული თოფი ინახება, აგრეთვე თოფმაჭახელას დამზადების ტექნიკური დაზგა. აქ ძირითადად არქეოლოგიურ საყოფაცხოვრებო და ისტორიულ ნივთებს შეხვდებით. მუზეუმის ეს კუთხე ერთ-ერთ მნიშვნელოვან კუთხედ ითვლება, ხელოვნების ნიმუში არის ეს. ადრე ასეთი შედარება ჰქონდათ, აი ეს ერთი მხარე 12 სართულიანი სახლის ღირებულება შეადგენს. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის დადგმული როგორც მუსულმანური მეჩეთი, შიგ ყველანაირი ორნამენტი არის ქართული. ეს ვაზის ორნამენტებია ქართული ძველი და კიდევ რომ უფრო გაემყარებინათ ის, რომ ეს არ არის
მუსულმანური მეჩეთი მესიჯი აი აქტებს. ეს შეუმჩნეველი ადგილი იყო დანარჩენებისთვის და აი სიცოცხლის ბურჯღალო ქართველებისთვის დამახასიათებელი და ღვინის სურა. ეს ლაპარაკობს, რომ მე ქართველი ვარ. და კიდევ ეს მნიშვნელოვანია იმის გამო ეს კედელი, რომ აი უკვე 200 წელიწადია, ამას უყურებს მზე, აი ამ შეფერილობას. ეს 200 წელი ამ შეფერილობას ფერი არ შეუცვლია და ისევ ასეთი შეფერილობის დარჩა. აი ეს ფერებზე რო აღვდით, აი ეს ფერებიც არ არის, ფერებიც ქართულია, კი ყავის ფერი. ლურჯი, ყვითელი, წითელი და ესეთი უდაერიოს, რომ უფრო მუსულმანურ ფერებზე ასოცირდებოდეს, უფრო პირალა ფერები არის. თუ დანახავთ აი გზევით, სადაც გვირილები არის ჩახატული, დააკვირდებით, ჯვრის გამოსახულებას ნახავთ. ჩვენ ყოველი შემთხვევისათვის მაჭახელები ასე არ ვქვამთ ამ გვირილებს. ჩვენ ორი ხალხი რომელიც შეიძლება შეიძლება მაშინ მას ფონტა და ეს თქოს აღმოფრადია გავიწყოთ აღარ მაგერ ეს მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ამბრაზურაა შიდა გამოქვაბული მიწისქვეშ სამსართულიანი ოთახებისგან შედგება ეს ადგილი ისტორიულად ჯერ ბოლომდე შესწავლილი არ არის. ვარაუდობენ, რომ აქ საიდუმლო ოთახები იყო და იარაღის შესანახად გამოიყენებოდა. შუა საუკუნეების ეს თაღოვანი ხიდი მდინარე მაჭახელაზე მდებარეობს. მოსახლეობა ამ ხიდით სარგებლობდა სანამ მე-20 საუკუნის 60-იან წლებში ახალ სამანქანე ხიდს ააშენებდნენ. ხიდი საკმაოდ ვიწროა და მხოლოდ ფეხით მოსიარულეთათვის არის განკუთვნილი. მაჭახელაში ასეთი 12 ხიდი არსებობს და მათ შორის ეს ყველაზე უფრო დიდია მისი სიგრძითა და სიგანით. თამარ მეფეს ძალიან უყვარდა მაჭახელაში მოგზაურობა და ყველაფერი რაც კი აშენებული არის ამ პერიოდში თამარ მეფის სახელს უკავშირდება და ამ ხიდსაც პარალელურად ხალხმა თამარ მეფის ხიდი უწოდა და შეიყვარა კიდეც. აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი კულტურულ ღონისძიებებთან ერთად ექსტრემალური სპორტის განვითარებაზე ძრუნავს. მირვეთის ჩანჩქერთან უკრაინელ ველომრბოლელებს შევხვდით. ისინი არსებული ველობილიკებით უკვე სარგებლობენ. Мы попали первый раз сюда просто как туристы, то есть с рюкзачками маленькими мы путешествовали здесь по горам, по, скажем так, достопримечательностям. И тогда ещё возникла идея здесь проехаться на велосипедах. Вот. А в этом году уже мы разработали маршрут из Бакуряни в Батуми длиной 450 км и совершили его. Мы проехали. Здесь очень благоприятные, скажем так, условия для создания велотуризма. Вот, велотуризма, велодорожек, велоэкскурсий в целом. Людей в первую очередь привлекает многоплановый отдых. Здесь можно одновременно и съездить в горы, допустим, с утра, а вечером покупаться в море. В Сванете только горы. В Тбилиси это большой город, да, такой, скажем так, мегаполис. Потому мы и выбрали, скажем так, Аджарию. დღეს ვასპინძლობდით მედია ტურს, რომლის ფარგლებში ვაჩვენეთ უცნობი აჭარის ადგილები. ამ ეტაპისთვის არსებობს ეკოტურისტული რუქები, რომლის სარგებლობა შეუძლია ნებისმიერ სურველს აქ ჩამოსულს და ზღვაზე დაცვენების შემდეგ შეუძლია დაგეგმოს დამოუკიდებლად ტური მაგალითად სულ რამდენიმე წუთის სავალზე ბათუმიდან მთიან აჭარაში. ეს არის როგორც საველოსიპედო ტურები, სათავგადასავლო ტურები, კულტურული ტურები, ასე რომ ჩვენი რეგიონი მართლაც გამოიჩინა ირჩევა ტურიზმის მრავალფეროვნებით და ამ მიმართულებით რა მუშაობთ, რომ აჭარაში ჩამოსვლა არ იყოს მხოლოდ ზღვაზე დაცვენებასთან ასოცირებული. ნახოთ, თუ როგორ ამზადებენ ტრადიციულ დაწნულ ყველს. მოგესალმებით, მე ჯონი ჯავანაძე ვარ. ბატონი.
ჟურა პიესამდე. ყველი და მარინა ვახტანგა. ყველი უნდა მოვიდო. უნდა ზვაჯარი ესაგებიო და კატორი ნიმოას მოშდა პაერდა. პაპრობად ნადრუკით მესა. მის ჯას კატომიმ სირ ასეთი მსუყე კერძები მიტომ მზადდებოდა რომ როდესაც ადამიანი ცხოვრობს მთიან რაიონში ჭირდება ბევრი კილო კალორია რომ იშრომოს. აი ახლა ძე რომელიც აქ არის, ხო? უკვე აიჭრა, უკვე ამიდა მზე და უკვე ყველი იწებს ამოსულას შიგნით. ის ყველთვის მომიღებდა და აბსრის შემდეგ იმ დარჩენილი შრატიდან შეიძლება რომ გავაკეთოთ ნადუღიქდია. Сейчас данный период времени очень активно идёт эта работа. Делают сыры, солят их и потом конец пастбищного сезона в конце августа, когда они приедут уже в Батуми будут продавать это на рынке. Мясные аджарские блюда очень редкость. Я уже говорила, что их на зиму только запасают. То есть вся остальная пища, которая в основном употребляется, это кисломолочные продукты, это сливочное масло, которое дает человеку все необходимые калории. Лишнюю жидкость выливаем, потому что у нас должна быть масса определенной консистенции. Надо хорошо вымесить. Да. Жидкость удалить. Она как тесто превращается. Ой, я бы мы сделали круг, растянули, свернули два раза, растянули еще по два. Поэтому у нее структура многих волос. Когда ты их откладываешь, кажется, что это волосинки. Очень много волосинок скреплено. А я сиди твели гамовайс. Амасат давагебуна. შეუძლებელია იმოგზაურო აჭარაში და არ მოიხიბლო ტრადიციული აჭარული ცეკვით. მადლობას ვუხდით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას და აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტს ამ დაუვიწყარი შთაბეჭდილებებისთვის. უყურეთ საფერავ ტივის და გაიცანით საქართველოს.